3 ნოემბრის საპრეზიდენტო არჩევნებამდე და განსაკუთრებით კენჭისყრის დღის შემდეგ ამერიკის პრეზიდენტის განცხადებებს ტვიტერი ხშირად სპეციალურ განმარტებას ურთავს. ეს განმარტებები ზოგჯერ ამტკიცებების სიმცდარეზე და ფაქტების არარსებობაზე მიუთითებს, ზოგან კი დამატებითი ოფიციალური ინფორმაციის მოძიებას გვირჩევს. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთთან, ირანსა თუ ჩინეთთან დაკავშირებულ ძალებს 2016 წლის მსგავსად არც წელს ჰქონდათ კეთილი განზრახვები, ანალიტიკოსების აზრით წლევანდელ საპრეზიდენტო არჩევნებზე მათ ძლიერი გავლენის მოხდენა ვეღარ მოახერხეს. ჩვენ უნდა განვასხვაოთ უცხო ქვეყნის გავლენა იმის მიხედვით, ვისგან მოდის ის. ერთად არ უნდა განვიხილოთ ისეთი წყაროები, როგორიცაა სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული და მართული მედია, სპუტნიკი, რაშა თუდეი და სხვები. ხშირად ამას ვურევთ ისეთ ფარულ საინფორმაციო ოპერაციებში, როგორიცაა მაგალითად რუსი ტროლების მიერ თავის ამერიკელებად მოკატუნება. ამას ყოველდღე გვეკითხებიან, ჰქონდა თუ არა ირანის, ჩინეთის, რუსეთთან დაკავშირებულ ყალბანგარიშებს დისკუსიის წარმართვის შესაძლებლობა. დიახ, ისინი ამას აკეთებდნენ, თუმცა გავლენის გარეშე. მკვლევრები ამბობენ, რომ ბოლო წლებისა და თვეების განმავლობაში გააქტიურებულმა პრევენციულმა ღონისძიებებმა, გამოვლენილი ასობით ყალბი ქსელისა თუ გვერდის და ფიქტიური პიროვნების წაშლამ მათი გავლენაც შეამცირა. რუსული კამპანია, რომელიც 3 ნოემბრის არჩევნებს ეხებოდა, 2019 წლის დეკემბერშივე გამოვლინდა. ბევრი ასეთი მცირე ქსელი საქმიანობის გამოძიება და ჩახსნა მალევე არჩევნებამდევე მოხერხდა. ერთ-ერთი მიზეზი, რატომ ვერ ვხედავთ მათ ფართო დიდ გავლენას, არის ის, რომ ბევრი მათგანი უკვე გამოაშკარავებულია არჩევნებამდე თვეებით ადრე. ზოგიერთი სხვა ქსელი კი ზოგჯერ სხვა ალტერნატიულ პლატფორმაზე გადასვლას და დამალვას ცდილობს და შესაბამისად მათი გავლენაც ნულია. ყველას განსაკუთრებით საგარეო ჩარევა აინტერესებს და დიახ, ბევრი იყო ასეთი აქტივობა, თუმცა მეტწილად ღია აშკარა წყაროებისგან, იმ მედია საშუალებებისგან თუ ტვიტერ ანგარიშებიდან, რომლებიც უცხო ქვეყნების მთავრობებს უკავშირდება, ხოლო ფარული ქმედებები ცოტა იყო. ალექს სტამოსი ფიქრობს, რომ 2020 წლის წინა და პოსტ საარჩევნო პერიოდში დეზინფორმაციას ხშირად ადგილობრივი ჯგუფები ან პირები უფრო აქტიურად და რაც მთავარია, უფრო წარმატებით ავრცელებდნენ, ვიდრე უცხო ქვეყნის მავნე გავლენის ოპერაციების ავტორები. A huge part of the problem is ამჯერად პრობლემის უდიდესი ნაწილი ის ადამიანები იყვნენ, რომელთა სოციალურ ქსელებში მილიონობით ადამიანი ადევნებს თვალს. მათ შეუძლიათ შეარჩიონ ერთი კონკრეტული, მანამდე ნაკლებად ცნობილი იდეა ან ნარატივი. გააზიარონ უნდა გააძლიერონ მისი გავლენა. ზოგჯერ უფრო ადვილია იმშელო იმაზე, როგორ შეიმუშაო წესები რუსი ტროლების წინააღმდეგ, მაგრამ როგორ უნდა გაუმკლავდე ადამიანებს, რომელსაც მილიონობით ადამიანი უსმენს და რელიგიური ერთგულებით შეიძლება ეცნობოდეს მათ სიახლეებს Facebook-სა თუ YouTube-ზე. ექსპერტებს არჩევნების პერიოდში დეზინფორმაციის რამდენიმე კონკრეტული მიმართულება და შესაძლო შედეგი განსაკუთრებით აშინებდათ. მაგალითად, ყალბი ცნობები იმაზე, თუ როგორ უნდა მიეცათ ხმა ამერიკელებს პანდემიის დროს, შესაძლო ძალადობრივი ქმედებების ორგანიზება, შეთქმულების თეორიები, რომლებიც ადამიანების მეხსიერებაში ილექება, ასევე კენჭისყრის დღეს ყალბი ცნობები არჩევნებში გამარჯვებულ დამარცხებულის შესახებ. That there was going to be widespread voter fraud, a false metamet. საარჩევნო დეზინფორმაციასთან საბრძოლველად სხვა ორგანიზაციებთან პარტნიორობით მუშაობა ზაფხულშივე დაიწყეთ და მაშინვე ხედავდით კონკრეტულ ფაქტებს, რომლებიც შემდეგ უკვე დიდ მეტა ნარატივებად ყალიბდებოდა. მაგალითად, იმის თაობაზე, რომ არჩევნების მასშტაბური გაყალბება მოხდებოდა, მცდარი ნარატივი, რომელიც არჩევნებამდე ადრევე იყო თითქოს ჩაშვებული იმისთვის, რომ შემდგომ ცალკეული კონკრეტული ფაქტები მისი ნაწილი გამხდარიყო და ამავე ყალბი მტკიცებისა და დეზინფორმაციის ჩარჩოში გაერთიანებული. Trying to get fit into these narratives. მართალია, 2020 წლის არჩევნებზე მოხერხდა უცხო ძალების გავლენის თავიდან არიდება, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ საფრთხე აღარ არსებობს. ამერიკაში სოციალურ ქსელებში ამოქმედებული შიდა რეგულაციებისა თუ სხვა პრაქტიკების გამოყენება კი ანალიტიკოსების აზრით სხვა ქვეყნებსაც დაეხმარება დეზინფორმაციის მავნე გავლენის შემცირებაში. ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.